Şu yıl başlayıcı ne yaptı kadar? Ne bize tabi koy, mobilizden de biraz sayı yaptı ki de. Şurada, rato şurada egzersiz yaptı mı? Hamis saat epşi, nirbiyane bişi, sami nirbiyane işi uvardat sakşi, tamaz buliskeriyaz ocaqs, tamaz buliskeriyaz adgilze ikna mobili, magis ozda oritliz, biçi, iko daçırili, და გადმოყვანილი ზუგდიდის რესპუბლიკურ სამთავროში. სადაც დღემდე მკურნალობს აი ამის რაიონში. მთელი წლის განმავლობაში იყო ეს, მთელი წლის განმავლობაში თქვენ იცით არაერთი ინტერვიუ მიმიცია და კრიმინალური სიტუაცია იქ იანვრიდან დეკემბრამდე დაძაბულია და როგორც იცით ახალი ადმინისტრაცია გალში მოსული მოსვლის თანავე დაიწყეს რეიდები რაღაცა ხალხმა იძნო რომ რაღაცა მაგრამ მაინც ხდება ხო ხედავთ აი ხდება ფაქტი წინაშე ვარ 10 დღის უკან დაბალ ზონაში იყო ლევობა ახლა აქ მოხდა ავტოპ შემოსულია ახალგაზრდა მამაკაცი გულში ნანო 23 დეკემბერს პოლიტრაუმით აღნიშნებოდა ჭრელობები ორი ხუთუთოს არეში სახსრებელი ცოველების დაჟეჟილობები ჩაუტარდა გამოკვლევები თავისთვის კომპიუტერული კვლევა ისის მალების კომპიუტერული კვლევა თავისთვის კეროვანი დაზიანება კალასაფუძვლოვან დაზიანება არ ვლინდება ავტოფ მოთავსებულია სტაციონარში დინამიკაში დაკვირვებისა და მკურნალობის მიზნით თავისთვის შეხების დიაგნოზით ამჟამად ავტოფის მდგომარეობა არის სტაბილური მისი ცოცხლის საფრთხე არ არის.